ხელოვნების რეალური შეფასება, გლობალური პოლიტიკის გამოწვევები. Radio Georgian Times-ის ეთერში რეალური პოლიტიკა მალხაზ გულაშვილთან ერთად. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო და ტელემაყურებლებო. ეთერშია გადაცემა რეალური პოლიტიკა მალხაზ გულაშვილთან ერთად. დღეს ჩვენი სტუმარია გოგა ხაინდრავა. მოგესალმები გოგა. გამარჯობა. მადლობა ღმერთ, მადლობა პატიჟებისთვის. მივესალმები თქვენ მსმენელებს და მაყურებლებს. დიდი მადლობა. რას ფიქრობ გახმაურებულ საქმეებზე, ბაჩალიაშვილზე, შაქარაშვილის საქმეებს გულისხმობ, რომელიც საკმაოდ აქტიურად აშუქებს მედია. ეს ბევრი კითხვის ნიშნებს აჩენს. და როგორ ფიქრობ, საქმე გვაქვს საგამოძიებო უწყებების უუნარობასთან თუ ოპოზიციის მხრიდან ეგრეთ წოდებულ პრესინგთან? პირველ რიგში მთელ საქართველოს მინდა მიუსამძიმრო ახალგაზრდა ადამიანების გარდაცვალება. მე ფიქრობ, ყველა ჩვენთაგანისთვის თავზარდამცემი იყო ეს, რაც გავიგეთ. სხვადასხვა ვითარებაში მოხდა ეს ამბები, მაგრამ სამწუხაროდ ორი ახალგაზრდა დაუკარგეთ. ეხლა აქ ორი საკითხი შეიძლება იყოს განხილული. პირველი, შენახსენე მედია. ეს არ არის მედია, მებუნებრივია გული არ ყველას არ გულისხმობ, მაგრამ ეს სამი შხამის გამავრცელებელი ორგანიზაცია, რომელიც თქვა მედიას შემულობს. ეს მთავარი ეს ფორმულა და ტევე პირველი. მინდა გითხრა, რომ ორი მათგანის მფლობელი არიან კრიმინალები, რომელიც საქართველოში ძალიან მძიმე დანაშაულებებზე არიან მსჯავრდებულები და იძებნებიან, და ორივე მათგანი არ არის, არც ერთი მათგანი არ არის საქართველოს მოქალაქე, კეზერაშვილი და სააკაშვილი. ესენი არიან ხაზინის ქურდები ორივე. კეზერაშვილს აღმოაჩნდა 1,200,000,000 ოფშორულ ზონაში ფული მაშინ, როდესაც არასოდეს არ ყოფილა ბიზნესმენი და მთელი თავის ცხოვრება შეგნებული მუშაობდა სააკაშვილის ხელისუფლებაში აბსოლუტურად, და ბოლოს იყო თავდაცვის მინისტრი კატასტროფული მარცხის და სამარცხვინო მარცხის დროს, რომელიც საქართველო მიწვნია მათ ხელში. მე გუშინ აგვისტოს ომს გულისხმობ. ეხლა მოდის ორაში ხო ალიწება პრინციპში რეალურად ეგ ამბავი ყველაფერი. ამაზეც დაგისვა ეს ორი ვიგინდა რა მიზან მიმართო და მესამე კიდე თაღლითობაში ეჭმიტანილი წერეთელი ავაც ცნობილი საქართველოში წამლავენ ქართულ საზოგადოებას და ანტისახელმწიფოებრივ საქმიანობას ეწევიან პირდაპირ. მინდა ვთქვა, ანტისახელმწიფოებრივ სრულად ვაგე პასუხს ჩემს სიტყვებზე, მესმის რასაც ლაპარაკობ ახლა. და ამისთვის მოვიდა ნორმაგალიც რა. პირველი, ეს არის მიზანმიმართული დეზინფორმაცია იმის შესახებ, რომ საქართველო რაიმე სახით მონაწილეობს სომხურ აზერბაიჯანო კონფლიქტში, და ამის შესახებ კვირების განმავლობაში გვესმოდა, რომ იარაღს თურმე რამის არის ჩვენ ვაწვი და სომხურ მხარეზე ვიბზვით აზერბაიჯანის წინააღმდეგ. და ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ეს არ შემოიფარგლება ქართული საინფორმაციო არით, ეს გადის მთელ მსოფლიოში და მთელ მსოფლიოს ესმის ქართული საინფორმაციო და ვთქვათ ეგრეთ წოდებული თავისუფალი მედიის განცხადებები ამასთან დაკავშირებით. და მეორე, აბსოლუტურად შეუწყნარებელი და პირდაპირ ანტისახელმწიფოებრივი დეზინფორმაცია იმის შესახებ, რომ საქართველოს რაიმე კავშირი აქვს ბეირუთის საფეთქებასთან. და ამის შესახებ ეს ორივე შხამკომბინატი აქტიურად, ასე ვთქვათ, აფცელებს ინფორმაციას, დეზინფორმაციას, რითი ცნებს ამ ქვეყანას, ჩვენ სახელმწიფოს, ჩვენ მომავალს, ჩვენი შვილების მომავალს. ეს ყველაფერი ამოფარებულია თითქოს და პოლიტიკურ ბრძოლას ქართულ ოცნებასთან, მაგრამ ის, რომ ბეირუთის ამ კატასტროფულ მოვლენასთან, რაც ასე ვთქვათ, რა ცნობებიც მოდის იქიდან, ასეულობით ადამიანია დაღუპული, 5000 კაცაც და ვთქვათ დასახიჩრებულის და დაჭრების რაოდენობა, და რეალურად მთელი უბანია დანგრეული რა. ხო გესმის ეს რა მასშტაბის ტრაგედიაა ლიბანისტვის და მთელი მსოფლიოს ყურადღება იქით არის. ამ ფონზე ქართული ასე ვთქვათ ეს ვითომ საინფორმაციო საშუალებები აცხადებენ, რომ ამასთან საქართველოს აქვს პირდაპირი კავშირი. თან არ დაგავიწყდეთ, რომ გუშინ გაავრცელა ინფორმაცია საკმაოდ ისეთი ავტორიტეტული ექსპერტი არიელ კოენი, ამერიკელი ებრაელი წარმოშობით, რომ ეს პორტი, სადაც აფეთქება მოხდა, ვერ აკონტროლებს ოფიციალური ხელისუფლება, აკონტროლებს ხეზბოლა ამ პორტს.
და უბრალოდ რა რასაბამენ ამ საქართველოს ჩემთვის უთა გაუგებარია. ესე იგი საქართველოს გააგზავნა 7 წლის წინ თუ 9 წლის წინ ეს ამონიუმის გვარჯილა რა რუსიაში იყო თან რუსი ბიზნესმენი მოლდაური გემით რაღაც საქართველოს რუსიაში არანაირ კავშირი არ არის. ამონიუმის გვარჯილა არის პრეპარატი რომელსაც ხმარობენ სოფლის მეურნეობაში. თემ სოფლიოში და უამრავი ქვეყანა უშევს ამ ამონიუმის გვარჯილას, არანაირი კავშირი ამ ამონიუმის გვარჯილას თქვა. ეხლა კონკრეტულ იმ უბედურებასთან არა აქვს. ეხლა 7 წელს 2011 13 წელს იყო ეს რამდენადაც იმის მერე 8 წელიწადია გასული. და მე დარწმუნებული ვარ, როდესაც იქნება შესაძლებლობა, რომ გამოძიებული იქნას ბოლომდე ის, რაც მოხდა ლიბანში და კერძოდ ბეირუთში, აღმოჩნდება, რომ ამონიუმის გვარჯილა კი არა, იქ სუ სხვა ასე ვთქვათ მოვლენასთან აგვაქვს საქმე და ეს ძალიან გავს. ამას ხაჩურს ამერიკის პრეზიდენტმა პირდაპირ გააკეთა განცხადება ამ თემაზე, გენერლებს ველაპარაკე და ეგ ტერორისტულ აქტს გავსო. მაგრამ საქმე ამაში არ არის, საქმე ამაში არის ამ ბოროტ მოქმედებზე, ამ მავნებლებზე რა, ნაციონალური მოძრაობის მეთაურობით, რომელიც მიზანმიმართულად დისკრედიტაციაში ახორციელებენ ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ. ეს არ არის მათი ქვეყანა. ეს არ არის მათი ქვეყანა. ისევე როგორც კეზერაშვილისთვის არ არის ეს სამშობლო და სააკაშვილისთვის არ არის ეს სამშობლო. ორი ადამიანი, რომელმაც დათმეს საქართველოს მოქალაქეობა, როგორც აი გამოცვლილი ხელსახოცი, ერთი ინგლისში ცხოვრობს, მეორე უკრაინაში და იქიდან წამლა მათი ფულით, ეს ფული არის მოპარული საქართველოში. ეს არის ნაყაჩაღარი ფული. ეს არის ნარეკვალი ფული და ამ ფული წამლავენ ქართულ სახელმწიფოს და ქართულ საზოგადოებას. და მესამე ეს ვიგინდა რა წერეთელი კიდე თავისი ასე ვთქვათ იმიდან. ეს არის მიმართული ანტისახელმწიფოებრივი ქმედება. მე მზად ვარ, რომ ამ სიტყვებზე პასუხი ვაგო. ხო, მაგრამ წერეთელს რა შეეხება, მე ცოტა შეგეკამათებით. ჯერ ეჭვმიტანილია და ბრალდებული არ არის და მე მგონი არასწორი იქნება ახლა მისი დადანაშაულება დაღლიტობაში. ვინ დანაშაულია? მე ვთქვი, რომ ეჭვმიტანილია მეთქი. ხო, ნუ ესე ჯობია. ეჭვმიტანილია მეთქი, მაგი დავით, ესე შენ ვერ გაიგე, კარგად. ეჭვმიტანილია სასამართლოშია საქმე გადაცემული და ისე მე რომ მკითხო რა, არაფერი სასამართლო იმას არ უნდა რა. მე მთელი ცხოვრება ბანკებით ვსარგებლობ რა და 30000 ლარი ვერ გამომიტანია, ისე ორი სახლი რო არ ჩამადებინონ და რავის ფერსაცმელი რომელიც მაწვია და ეხლა თუ შენ წარმოგიდგენია რომ 17 მილიონის გამოტანა სესხად ისე შეიძლება რომ არაფერი არ დატოო იქ ამის გამო, ხო მე ეგეთი ბანკი საქართველოსში არ ვიცი და ეგეთი ოპერაცია არც გამიგია არასოდეს და ნუ ბაჩალიაშვილის და შაქარაშვილის საქმეს რო დაუბრუნდეთ. აბსოლუტურად განსხვავებული ერთმანეთისგან. ანუ ამ საქმეზე ლაპარაკობ ზურაბადეიშვილის დროინდელი 4 პროკურორი, გვარამია ზოდელავა, საყვარელიძე, ღვინიაშვილი. ზურაბადეიშვილის ორი მოადგილე, გიორგი ვაშაძე, ოთარ კახიძე. ადეიშვილის ორგზის მოადგილე იუსტიციიდან აუშიშროებიდან გიგი უგულავა. მიშა სააკაშვილის უშიშროების საბჭოს დივანი გიგა ბოკერია. მიშა სააკაშვილის სამგზის ძალოვანი მინისტრი ირაკლი ოქროაშვილი. მიშა სააკაშვილის ხერხემალი ძალოვანი ვანო მერაბიშვილი. მიშა სააკაშვილის შინაგანსაკუთა მინისტრი გიორგი ბარამეჭე. მიშა სააკაშვილის საჯელახსურების მინისტრი დიმიტრი შაშკინი. მიშა სააკაშვილის პოლიციის აკადემიის შეფი ხატია დეკანოვიძე. და ამ ხალხმა ასევე ვანო მერაბიშვილი და ასე შემდეგ ეს ხალხი ლაპარაკობს იმ თემაზე, რაც 9 წლის განმავლობაში თვითონ აკეთებდნენ და ყოველდღიურობაა. ხო და რა მაინტერესებს უბრალოდ, რატომ ვერ მოახერხა მართლმა პარტიამ ამ ხალხის მიმართ ისეთი ზომები გაეტარებინათ, რომ ამ ხალხს აღარ ქონდეს არც მორალური და არც საზოგადოებრივი უფლება, რომ კიდე ხმა ამოიღოს და კიდე მორალი უკითხოს საზოგადოებას. რიტორიკული შეკითხვაა, ჩემო კარგო, იმიტომ რომ ჩვენ ყველამ კარგად ვიცით აი ამ ფსევდოლიბერალურ ძალებს სოფლიოში არსებულს რა გავლენა აქვს და მით უმეტეს ისეთ პატარა სახელმწიფოზე როგორც არის საქართველო. ამ შემთხვევაში ჩვენ ვეტაკებოდით ძალიან სერიოზულ ძალებს, რომელიც აგერ ნახე რა შორს უწავალთ. აგერ ბატონი კუბილიუსი. კი, აი კუბილიუსი, რომელიც არის ევროპარლამენტის ერთ-ერთი აქტიური დეპუტატი. აშანტაჟებს ქართულ საზოგადოებას და აცხადებს, რომ თუ არ გამოუშვებთ კრიმინალ ოქროაშვილს, უგულავას და ჟორიკარურუას, შეგიწყვიტავთ დახმარებას, რომელიც ევროპის საფინანსო ინსტიტუტებმა ამ ყველას დიდი გაჭირვების ჯამს, რომელიც სოფლიოს თავს დაატყვა პანდემიის ჯამს, გამოუყო საქართველოს მოსახლეობას. ეს ხო ქართული ოცნებისთვის არ მოუციათ ეს ფული. ეს ფული ჩვენ მოგცეს. იმ ოჯახებს, რომელიც უკიდურეს გაჭირვებაში აღმოჩნდა, როგორც თელი მსოფლიოში, და კუბილიუსი უამრავი ხავს. ხო და მაგას ვიძახი, ესე იგი კუბილიუსი თან კი
მაგალითად სენატორი რიში, რომელმაც ჩემის აზრით აბსოლუტურად არადიპლომატიური ნაბიჯი გადადგა და საერთოდ სახე დაკარგა, მე რომ მკითხო ახლა, მე რა რო ამერიკის სენატის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარეა, განსაკუთრებით ახლა სამართლებრივი, ნუ ეს სხვა საქმეა, ღმერთმა კარგად ამყოფო და ღმერთმა მშვიდობით ამყოფოს ამერიკა, ღმერთმა დაიფაროს რო იქ რამე მოხდეს. ერთადერთი ჩვენი საშველი არის ამერიკის შეერთებული შტატები. რო არა ეს ქვეყანა ჩვენ აი ამ გაძვინვარებულ სამეზობლოში რა დღეში ვიქნებოდი და აი ნაკუწებად გვაქცევდნენ. ამიტომ ღმერთმა კარგად ამყოფოთ, მაგრამ მაგათი გულშემატკივარი რო არ, იმიტომაც ვლაპარაკობ, რასაც ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ამით იგივე ბატონი რიში. პირველ რიგში ამერიკის შეერთებული შტატების პრესტიჟს აყენებს დარტყმას და მის ინტერესებს ეწინააღმდეგება, იმიტომ რომ არ შეიძლება საგარეო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარემ სენატის კრიმინალი რურუას დამწველად მოგვევლინოს საქართველოში, იმიტომ თელმა საქართველომ იცის ვინ არის რურუა და რეები აქვს ჩადარებული და მის ჯგუფს და საერთოდები ანტიამერიკულ მაგას ვიზახი, მაგას ვიზახი და გარდა ამისა ელემენტარული ცდილობა არ უნდა დაკარგო როგორც კაცმა, განსაკუთრებით როცა ამხელა თანამდებობა გაქვს და ქალბატონს და სხვა ქვეყნის და შენი მეგობარი ქვეყნის პრეზიდენტს სათანადოდ უნდა მიმართა. დიპლომატიური ეტიკეტი თუ აღარ გახსოვს, მაშინ ცდილობის ეტიკეტი მაინც უნდა გქონდეს და მისი აღმატებულობით თუ არ მიმართავ, ქალბატონოთი მაინც უნდა მიმართო. და რას ნიშნავს, რომ სალომე ზურაბიშვილმა გამოუშვას რურუა? რას ნიშნავს ეს? შენი შტატი ვარ თუ შენი კოლონია ვარ თუ ვერა, ვინ იქნება ძველი ხელისუფლების მაგაშია ჩეული? ამიტომ ვიზახი ჩვენ უამრავი ეხლა იმაში რო არიან გადავარდნილი ამ იმ ჟანრში, რა ქვია, პუბლიცისტურში, ხო? ამ წერილები აღარ დამთავრდა ეს წერილები ამერიკიდან. მოდის და მოდის ყველა თემაზე. ეხლა ფრონტერასთან დაკავშირებით ეხლა ერთი მალინ მაარეც ისიც წესიერად დაკ რა ხდება. ეგრე დღესაც ხალხი დგას გარეთ ხელფას ითხოვს 11 თვის. აბსოლუტური აფეორაა თავიდან ბოლომდე. 30 წელიწადია რასეძებენ აქ აქამდე. ალადინმა ისიპოვა უკვე ბავშვობის ზღაპარში, რა ვიცი, ლამპარი და მთელი ამბავი მოხდათო. და რასეძებენ ამისთანაც რა ვერიპოვეს 30 წლის განმავლობაში. აქ არის ნავთობი თუ არ არის და არის გაზი თუ არ არის. იყო ხო ძალიან კარგი. მაგას ვიზახი. ბიჟაზე თამაშობდნენ აქციებით და ეს ჩემი საქმე არ არის. მე მაგას ეგ არ არის ჩემი თემა, მე უყურებ რა ხდება. იგივე ძალები იცავენ ზუსტად ამათ, იმიტომ რომ აბა შეხედე რა თავხედობები აქვს ჩადენილი და დანაშაულობები იმას, რა ქვია, სააკაშვილს. ჯერ მარტო პოლონეთიდან საზღვრის გარღვევა, უკრაინის საზღვრის გარღვევა რას ნიშნავდა? ეს ნებისმიერი სახელმწიფო, რომელიც საკუთარ თავს პატივს სცემს, ის ეხლა ციხეში იჯდებოდა. იმიტომ რომ დარღვეული საკონსტიტუციო კანონი დაარღვია და აგერ რამის არის პრემიერ-მინისტრობას მიპირებენო ლაპარაკობს. ეს საზღვარი არ დამრღვევენ და მაინც დამიჭირეს. ხო და მაგას ვიზახი. ამიტომ ეს არის სოფლიო კრიზისია, პოლიტიკის კრიზისია. შეხედეთ რა ხდება საერთოდ. სად ჩავარდით ახლა? ისევ ამ კუბილიუს წერილი მიწერე და ამ დღეებში დაიბეჭდება ლიატვაში. ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის ეს არის. მის საზოგადოებას გასცეს პასუხი. მის საზოგა ვისადარებს იმ წავიკითხე სერილი დაწროლებით იმ სუნათადამი და ამავე შემდეგ ვენსლოვას სუნათადამიერთა საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ ის ადამიანები სუნათადამია ვისადარებს ირაკლი ოქროაშვილს ადარებს და უგულავა ხაზინის კურს ადარებს და ჟორიკა რუას უგულავაზე გამახსენდა ეხლა ხანს ნუ დღეს ფაქტიურად პრემიერ-მინისტრი გახარია საკმაოდ საინტერესო განცხადება გააკეთა რომ 4 თვის განმავლობაში კიდევ გაგრძელდება დახმარება და 200 კვტ/სთ და 200 კუბომეტრი გაზის მოხმარება იქნება მთავრობის მიერ კომპენსირებული. ბავშვებისთვის სოციალური დახმარება გაიცემა სასწავლო წლის დასაწყისში. ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარი ეკონომიკურ კრიზისში ჩვენ მოქალაქებს და ბავშვებს 17 წლამდე სახელმწიფოს მხრიდან ეკრება დახმარება 200 ლარის ოდენობით. და ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სოციალური დახმარება კრიზისში და რა თქმა უნდა სასწავლო წლის დაწყებამდე სასწავლო წლის დასაწყის პროცესში. ეხლა, როდესაც ესეთ განცხადებას აკეთებს პრემიერი, იგივეს ასე ვთქვათ, პასუხობს იგივე უგულავა, ანუ რომელიც იჯდა ციხეში ბიუჯეტის ქურდობის დროს. 50 მილიონი მოპარა მე თქვენ და ყოველას, ვინც პატიოსნად იხდის გადასახადის ბიუჯეტში. და რა პასუხი გასცა? ქართულმა ოცნებამ თითქმის ორჯერ გააღარიბა საქართველო და მისი მოქალაქეები. ამ ფონზე გახარიას თვითონ წყალობა არის ფარისევლობა. ამის შესახებ ევროპული საქართველოს წევრი უგულავამ განაცხადა. მისი თქმით, ასე სამათხოვრო წყალობით ვიღაცის ხელის ბიჭად საქართველო არ უნდა გადაიქცეს. და ქართულმა ოცნებამ თითქმის ორჯერ გააღარიბა საქართველო და მისი მოქალაქეები ამ ფონზე გახარიას თვითონ წყალობა. ნუ ეს იგივეა, ხოლო ხალხო თუ გინდათ ასეთ პირდაპირ თქვა ხორთავრობას გააგდებინოთ კაკალი ზუსტად 11 წლის მანძილზე, როგორც სახეს უთყამდით,
ასე უნდა გააგრძელოთ, მანამ სანამ არ გადავირჩევთ. ეს თარობა სხვაზე არ რეაგირებს, ამიტომ გამოართვით ყველას ყველაფერი, იმიტომ რომ ეს გეკუთვნით თქვენ და არა გახარიასთან ივანიშვილს. არჩევნებზე გააკეთეთ სწორი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ასე სამათხოვრო წყალობით ვიღაცის ხელის ბიჭად საქართველო არ უნდა გადაიქცეს. მე ყველაზე მეტად ხდება გული, იცი რომ აი ხა შენ დროს კარგავ, სმენელების დროს კარგავ, ეთერის დროს კარგავ. გასაგებია, მაგრამ მაინდა ხა იგი უგულავას რა მოსატანი აქვს სერიოზულ საკითხებზე ლაპარაკ. გარეწარი ჩამოყალიბებული კი ვიცით ვინც არის, ხო? აბა რა სიტყვის კარგს? ეს ჭიაბერაშვილი მიამატე ზემოდან რა. მაგასთან რა სელოდებით? დამთავრდა ეგენი, დამთავრებული. მე რომ მე მგონია მას, საერთოდ მე ფიქრობ რომ ძალიან დიდი განშტოება მოხდა რა ქართულ საზოგადოებაში. ძალიან განვითარდა ქართული საზოგადოება და პანდემია მაჩვენა ესა. ძალიან განვითარდა და საერთოდ ქართული სახელმწიფო ჩამოყალიბდა სერიოზულ სახელმწიფოდ, როგორც ჩანს და ვთქვათ ამის ანალიზი წინ არის კიდე, იმიტომ რომ ვთქვათ ეს პანდემია ჯერ არ დამთავრებულა, მაგრამ დამთავრდება იმედია, როგორც ყველა უბედურება, რომელიც ადრე როდესღაც დაარტყდა მსოფლიოს. და ამ ანალიზის შედეგად აღმოჩნდება, რომ ერთ-ერთი ყველაზე განვითარებული ქვეყანა ამ წლებში არის საქართველო. და ეს არის გუშინდელი დღე და გუშინწინდელი დღე და გუშინწინდელი ღამე ესენის უყველანი. სამწუხაროდ არის სექტა, რომელიც აი ასე ვთქვათ, მათ გარშემო არიან, გარშემორტყმული. აი ამ სექტაზე მენდაგეთ. ვერაფერს ვერ უზავ ამ სექტაზე. ჩვენი მოქალაქეები არიან. ჩვენი მოქალაქეები არიან ამ ქვეყანაში მაცხოვრებელი ხალხი. დიდი ნაწილი მაგათი არის, უდიდესი ნაწილი ქართველები არიან, ჩვენი სისხლი და ხორცი. ნუ რა უყოთ ახლა? სექტანტები არიან რა, ამ სექტას ებძვის სოფლიო რაც არსებობს და მაინც სექტები არსებობს დღემდე მოაწია. იგივე არის ეს ნაციონალური მოძრაობის სექტა. ესენი ქურუმები არიან ამ სექტის, ვინ ჩამოთვალეს შენაიკა. ნუ რა ვქნათ ახლა, ეგრეა რა, ამას ვერც ვერ უსავთ. რამაჩენმა ნაწილმა ქართული საზოგადოების, რომელიც აზროვნებს და გონიერი მიდგომა აქვს საკუთარი თავისადმი, საკუთარი მომა თავისშვილებისადმი, თავის სახელმწიფოსადმი, ის გააკეთებს იმ არჩევანს, რომელსაც გააკეთებს. ექვსჯერ გააკეთა უკვე ეს არჩევანი ქართულმა საზოგადოებამ. ექვსი არჩევნები და კიდე გააკეთებს აუცილებლად. აბა უგულავას ხმას ვინ მიცემს საზოგადოებას? პროცესები მიმდინარეობს თავისშვილების ოპოზიციაში. რა პროცესები სადღა არის ეს ოპოზიცია? Ну, რაც არის, შალიკოს პანჩატური იყო და პანჩატურის დაიშალა ცარელის კამები დაშდა, მაგრამ რა უნდა ყოფილიყო? იმ პირველივე დღეს ვიზახდი, როგორ შეიძლება ბურჯანაძე, უგულავა, ბოკერია და შალიკო ნათელაშვილი ერთად იყვნენ? გაგიგია, რუსებს აქვს ესეთი ერთი კრილოვი იყო, მაგას ჰქონდა ისე ცხრილებები რა, იქ არის რა, ლებეტრაკ და შუკა. შეიძლება ეგენი ერთად შეკრიბო? ეხლა მე ხო ვიცრობ მაგათ ყველას კარგად ძალიან. შავი ჭირივით ვერ იტანენ ერთმანეთს რა. შავი ჭირივით, უბრალოდ თავმოყარეობა არ უნდა კონდეს ბურჯანაძეს, რომ ბოკერიას გვერდზე დაშლის და ბოკერიას რომ შალვანათესლაშვილის და ბურჯანაძეს გვერდზე დაშლის. განაცხადა სხვათა შორის. თავმოყარეობა არჩევნების გული. რა მნიშვნელობა აქვს ისი გულისთვისაც არ უნდა იყოს? ისეთი შეურაცხყოფები აქვს მიყენებული ჩემ თვალწინ პირდაპირ და ნუ რაც ხსნენია საერთოდ და ნოემბრიდან ნოემბრამდე ფილმები და რა არ გაკეთებულა და ნუ ნათელაშვილი ბოკერია და ბურჯანაძე უნდა იყო ერთობაზე რო ილაპარაკო რა. მაგ ნუ ეგ ვინც არიან, ეგენი არიან. და მე ისე ვიმეორებ, რომ ყველაზე დიდი სირცხვილი და ყველაზე დიდი სირცხვილი და არც ერთხელ პასუხი არ გაუციათ არც ეს, და ყველა ეთერში გავახსენებ მაგას, რომ კაგებეშნიკი და ჩეკისტი გრიგოლ ვაშაძე რო საქართველოს პრეზიდენტად უნდოდა ბოკერიას და ჩორგოლეიშვილს და ეხლა ფოჩი რომ მიდიან და იქ როგონიათ რომ რაღაცას მოიგებენ და კარგად ვაჩვენებ მე მაგას, ეგები ფოჩი რას ხო ბებია ყავს ფოჩი ხო. ერთი მაინტერესებს რა, პასუხი გაცენ ქართულ საზოგადოებას, გრიგოლ ვაშაძე არის კაგებეშნიკი და ჩეკისტი თუ არ არის? არა არის. ხო, მე ვიცი რა არის ზუსტად და თვითონაც იციან და პასუხს რატო არ ცემენ? რატო არ ვთქვა და თუ არის ჩეკისტი და ვიცი ის თვითონაც, რატო აძლევდნენ ქართული პრეზიდენტად საბჭოთა ჩეკისტი რატო მოყავდათ? იმიტომ რომ ჩეკისტები არიან თვითონ. იმიტომ რომ რუსული პროპაგანდის გამტარებლები არიან და იყვნენ ყოველთვის სააკაშვილის თამადობით და ბიზამისის დირიჟორობით ალასანიარო ეჭდათ უშროების საბჭოს ხდომებზე. აი ზუსტად ჩვიჩი ხვალინდელ დღეს იჯდნენ უშროების საბჭოს ხდომაზე და ალასანია ეჭდა გვერდზე და ბოკერიაც იქ იჯდა. როდესაც ის ჩერო მეგობრებო, ის პროვოკაცია განაზე გავდივარ, რომელიც განახორციელეს. და ძალიან მალე დაგებრუნდებით ზვირფასო ტელემაყურებლებო და რადიომსმენელებო, ძალიან საინტერესო თემებს შევეხებით. მათ შორის 8 აგვისტოს ტყემალსთა და სააკაშვილის შორის რა ერთობა არსებობს და ასე შემდეგ ოპოზიციას რა შანსები აქვს არჩევნებში. მოვლენების რეალური შეფასება, გლობალური პოლიტიკის გამოწვევები, რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში რეალური პოლიტიკა, მალხას გულაშვილთან ერთად.
დაგებრუნდით ძვირფასო რადიომსმენელებოდა ტელემაყურებლებო რეალური პოლიტიკა თქვენთან ერთად არის გოგა ხაინდრავასთან ერთად გოგა რა კავშირი აქვს ტყემალს და სააკაშვილს ერთმანეთთან ნუ ტყემალზე იჭდა მთელი ცხოვრება მე ბავშვობაში მახსოვს ფეხბურთს რო თამაშობდნენ ტყემალზე სვავდნენ მაგას რა იმ საჯი იყო ხოლმე და ხეზე იმიტომ იჭდა რომ არ მიწვდნენ ფეხბურთელები რომ არ ეცემათ რა და ხეზე იჭდა ხოლმე ეგ ცნობილი ფაქტი არ ხუმრობ კი მაგრამ 200 მილიონი როგორ უნდა შემოიყო ტყემალი ხო ნუ მაგას გონია ბევრი რამე ხა ნუ სააკაშვილია ტაკი მასხარა ადამიანი პოლიტიკა სააკაშვილის ნაჭამმა ტყემალმა ხო გიგაბოკერიას კბილი მოკვეთა ხო, გიგა ბოგერას ფილი გამოკვეთა მე კი ვიცი მაგრამ სხვადასხვა სულა პარაკოთ. რა შანსები აქვს ოპოზიციას იმ ვითარებაში, როცა ვერ შეინარჩუნეს ერთობა, მაჟორიტარებსაც ვერ შეთანხმდნენ, გაერთიანებას გამოეყო აშაძე ჩარგვიანის გაერთიანება, ნაციონალურ მოძრაობასა და ევროპულ საქართველოში ხოცაჟლეტა არის ატეხი. მაგათი შანსი არის გვარამია და ელისო კილაძე. აი ეს არის მთელი მაგათი შანსი რა. ალია ბალია ეს არის რა, მაგათი ასე ვთქვათ ბაგაჟი. საწავენ ამ ბაგაჟში და როგორ დამთავრდება მათი ასე ვთქვათ ბოგინი ამ საინფორმაციო სფეროში მე კარგად ვიცი და მგონია რომ ჩვენ გვითხარით ხო ნუ იმიტომ რომ ეს უნდა დამ ეს кошმარი უნდა დამთავრდეს ეს არის кошმარი ამას არანაირი კავშირი არც მედიასთან არც პოლიტიკასთან არ აქვს ეს სიბნელია სრული რა და ეს არ არის ბნელი ქვეყანა რა და ეს ქვეყანა ამას დიდხანს ვერ მოითმენს და ეს ჩანს კიდევაც მე იმედი მაქვს რომ ქართული საზოგადოება ამ ღილაკებს გამორთავს ერთხელ და სამუდამოდ ისე როგორც გამორთავს ამ დანაშაულებრივ ორგანიზაციას ქართული პოლიტიკიდან არანაირი შანსი ამათეს რა ოპოზიცია ეგ არის ოპოზიცია არის ადამიანების ჯგუფი პარტიები რომლებიც პოლიტიკურ პაექრობაში არიან ჩართული ის რასაც ესენი აკეთებენ ამას პოლიტიკასთან რა კავშირი აქვს ეხლა ის რომ ბეირუთის საფუძქებასთან საქართველოს კავშირი აქვს ეგ პოლიტიკაა შენი საზრით და ის რომ შაქარაშვილი ბიზინა ივანიშვილმა მოკლა ეგ პოლიტიკაა და ბერა ივანიშვილი ხო და ბერა ივანიშვილმა საქმეს მაგაშია მე ეხლა მინდა ასე ვთქვათ გამოვიყენო ეს ეთერი და აი მე მეამაყება რომ ისეთ ქვეყანაში ცხოვრობ სადაც ცხოვრობენ შაქარაშვილის ნაირი ოჯახი იმიტომ რომ ეს ღირსეულად როგორც ვთქვათ შაქარაშვილის ოჯახი იქცევა ამ უდიდესი გაჭირვება მეტი გაჭირვება და მეტი ტრაგედია რა უნდა მოხდეს ოჯახში და როგორ უჭირ არავის არ გვინახია არც ჩაქარაშვილის мама და არც ჩაქარაშვილის დედა არავის ერთხელ ვნახეთ ყველამ და აქ ქეცვიხრი მათ წინაშე და მეამაყება რომ აი ამ ქვეყნის შვილი ვარ იმიტომ რომ ესეთი ოჯახი ცხოვრობს ერთადერთი სადაც ვნახეთ მისი დედა და мама სტადიონი გაიხსნა გიორგი შაქარას სახელობის შოთშორის სტარიელი მაგარი კაცია, მაგარი რამე გააკეთა საბურთალომ რომ ის ჩახელი და ხეჭიკაშვილმა სახელი დაარქვეს, მან თუნახეთ მარტო. მაგრამ ხმა არ გაგვიგია. მიუხედავად იმისა, რომ სიბინძურის ნიაღო არი მოდიოდა. ესე იგი იქამდე დაეშვა ეს რაღაცა არც ვიცი რა დავარქვა, მართლა რო ტერარიუმი იქამდე დაეშვა, რომ განაცხადა რამდენჯერმე უყურე მაგას არ დაუჯერე ჩემ თვალს და ჩემ კუს რომ რამდენიც არ უნდა ეწინააღმდეგებოდე შაქარაშვილის ოჯახი გვარამია და მისი მაინც დაადგენენ სიმართლეს შენ ხო ამაზე ქვემო დაშვებას შესაძლებელია აი მოხდეს საერთოდ მაგრამ ნუ სამწუხაროდ ჩვენ ამის მოწმენი ვარ და ისე ვიმეორებ ეს სამი ძირგამომთხრელი ასე ვთქვათ დაწესებულება რომელსაც არც ინდისი აქვს არც ნამუსი აქვს არც დაუმოყარო არც ეს ქვეყანა არ უყვარს ისინი ასრულებენ დავალებას. ხო და ისინი არიან პოლიტმეძავები, ეს ნათქვამი მაგრამ ხიდე ერთხელ გავიმეორებ, იმიტომ რომ ვნებებს აკმაყოფილებენ ფულის სანაცვლოდ. რა მნიშვნელობა აქვს ეს ვნებები რა მიმართულების არის? ყველაფერი და ეს არის სიცრუე, ეს არის გარყნილება და რყნიან ამ საზოგადოებას და ეს არის მედია მეძავობა და არიან მედია მეძავები. თუმცა მე მინდა გითხრათ, ეს ჩვეულებრივი მეძავები რომელიც არიან მათთან შედარებით ფრიანი ანგელოზები არიან. კარგი. ქართული უცნობის გამარჯვების შემთხვევაში როგორ ფიქრობ, მეორე ადგილს ვინ დაიკავებს? ნუ თქვენი პროგნოზით ქართული უცნობა უპირობოდ გამარჯვებს და ჩემი პროგნოზი არ არის საერთოდ არ გონიათ რომ წინააღმდეგობას მაჟორიტარულ ოლქებში მაინც ვერ მიიღებენ, რომელიც ვის გამო უნდა მიიღონ, გადახედე რა, ვის გამო უნდა მიიღონ? ვიცი კი ბატონო, მაგრამ ნუ არ გვეყოფა ჩვენ რა თქმა უნდა მაგას ჩამოთვლა ჩვენ ცისებს კარგად ვიცით. ნუ რანაირად შეიძლება შავნა შაგულიძეს თაწმინდაზე კათხმას ვინ ვიცებს? ამ სამარცხვინო ადამიანს ვინმიცემს ხმას გიგა ბოკერიასთან ერთად გამოდის იმ კაცთან ვინც მოკლა გირგლიანი მეორედ
ერთხელ მოკლეს ერთად და მეორე ერთ მოკლეს სალცალკე სუყველამ. ილის გვერდზეზის ეს კაცი. კაცი უკაცრავად ეს რა სიტყვა წარმოუცდა. რატომ უნდა მივაყენო შეურაცხყოფა იმ ადამიანებს, ვინც ასე ვთქვათ ამ სქესის არიან. სამარცხვინო მაგას ხმას ვინ მიცემს? მაგას თუ თავმოყარეობა ქონდეს საერთო ტელევიზორში გამოჩნდებოდა. იმ დღეს სად იჯდა, სად აი ამ შაქარაშვილის კლუბის საქმეზე იჯდა, ვის გვერდზე იჯდა და რეებს ლაპარაკო, რანაირად უნდა მოიგონ? ვინ მიცემს მაგ ან ნურსარო დააყენეს იქ არა, რა უნდა მოიგოს ან ერთმა ან მეორე, ვინ მიცემს მაგათ ხმას? Da, ვინც მიცემს მაგათ ხმას იმათ მომავალი როგორ წარმოუდგენია? კარგი, მეორე ადგილზე შენი აზრით ვინ გავა? დაახლოებით, მაინც აი წარმოდგენა რომ ორი გაქრო, ვინ შეიძლება აიღოს მეორე პატრიოტთა ალიანსმა, ნაციონალურ მოძრაობამ, ევროპულმა საქართველომ თუ ლელო? იუმორისტული კითხვა და მაგარი კითხვა და მისი აი და არ ვიცი ამ ფიქრობ ეხლა რა აი წულაი არ ვარ ქუთაისში ის გავა მეორე ადგილს განსაკუთრებით იუმორი აი ის პარა მაგარი კაცი ეხლა სრულიად სერიოზულად ორ დღეში 8 აგვისტო მოდის რომელიც ჩვენთვის ძალიან დიდი ტრაგედიის დღე არის ფაქტიურად 8 აგვისტო დაანგრია ქართული სახელმწიფო ტერიტორიული მთლიანობა და ფაქტიურად რუსეთს ხელი შეუწყო რომ ის ჯარები რომლებიც გაიყვანა შევარნაძემ სტამბულის სამიტის შედეგად ეს ჯარები დააბრუნებინა ისევ კავკასიის რეგიონში კონკრეტულად საქართველოს მიმდინარე ტერიტორიაზე სალომე ზურაბიშვილი არა შევარნაძემ შევარნაძემ ამის ასე ვთქვათ მის დროს საფუძველი შექმნა დაასრულა ეს პროცესი სალომე ზურაბიშვილმა აი როგორ შეაფასებ ახლა ამ როგორ შეიძლება მე ვთქვი მე არაერთხელ ამაკ ნათქვამი ეს ადამიანები სააკაშვილის მეთაურობით სამშობლოს ღალატზე უნდა გაასამართლო არაფერს ხვაზე რატო არასამართლებენ? კარგი, რატო არასამართლებენ? Ну и рато, аба рато შემოვიდა, рато როგორ აღმოჩნდა დღეს სააკაშვილი უკრაინის თავრობაში ხარ მეტყვი, შენ გიფიქრობ რომ ზელენსკის გადაწყვეტილია? არა, რა თქმა უნდა. შენ ფიქრობ ამერიკული ლობისტები რომელიც ხდებოდა უპასპორტო ძებნილი ადამიანი თემ სოფლიოში დადიოდა, ხო? ხო გვახსოვს კარგი. უპასპორტო, უსამშობლო და უსაბუთო უსახელმწიფო დადიოდა, ეს არის ეს ცევდა ლიბერალური ძალები, რომელიც ანგრევენ სოფლიოს და დაანგრეს კიდე სანამდე მიიყვანეს. ხო ხედავ, სერიოზული ძალები დგას მაგად გარშემო რა და ეს ბუნებრივიც არის. მაგ ძალებმა განაპირობეს და რა შეიძლება აგვისტოს ომს მე ბევრჯერ ამაკ ნათქვამი და კიდე ერთხელ გავიმეორებ. სააკაშვილი რუსეთის ინტერესებს ახორციელებდა საქართველოში 8 და 7 აგვისტოს მოვლენები ამის დასტურია. პირდაპირი დასტურია ამის. მაგრამ შენივრად იცოდა რომ როკის გვირაბდან დგას დაკოკილი არმადა რუსული რომელიც ატარებდა კავკას ზეთიში ჩიბოსი მანევრებს არც ჩაუქრიათ ტანკები იდგნენ და ელოდებოდნენ ნიშანს როდის მიცემდა მიხეილ სააკაშვილმა და მიხეილ სააკაშვილმა ეს ნიშანი მიცა და იმდენი ტვინიც არ ყოფნის მაგას გონიერ ადამიანათულიან ეგ არის დეგენერატი ჩამოყალიბებული იმიტომ რომ 17-ში ღამე გამოვიდა და თქვა რომ აიო სეპარატისტების ცეკლის საპასუხო ჩვენ გავხსენით артиლერიის ცეცხლი და გადავედით შეტევაზეო და ეს არ გამქრალა საერთოდ ჩიტივი სიტყვას ჩიტივით არის ხო იცი გაფრინდა უკან ვერ მოი ეს დევს საბუთებში ყველა პირდაპირ ტელევიზიაში პირდაპირ ეთერში აჩვენ როგორ იბომბებოდა პირდაპირ არა ეს მისი სიტყვა დევს ყველგან ეს აქ არის რაღაცა პატარა ქარიშხალი ჭიქაში, როდესაც ვიბზვით რომ იქ არ გაიგონ და იქ ჟენევაში თუ იქ სადღაც ჰააგაში შეიძლება ჩვენმა გამონათქვის ჩვენ და შეიძლება რადიოში რასაც ლაპარაკობ თურმე ჰააგამ შეიძლება ამის გამო რაღაცა შეცვალოს და ჰააგას ყველა საბუთები აქვს. წუთები როდის გაიხსნა ცეცხლი, ვინ გახსნა ცეცხლი, სად ვიფრინავდა ჭურვები, რამდენი ჭური ჩამოვარდა, იქ ხო ევროკავშირის მისია იდგა. ყველაფერი წამებში და სტალიავენის დასკვნა ნახე. ალევენი იყო ერთ-ერთი ყველაზე კეთილგანწყობილი ადამიანი საქართველოსადმი. მე მაგას პირადად ძალიან კარგად ვიცნობდი. ერთი 40 მოლაპარაკებაში ვარ მაგასთან ერთად ნამყოფი და უამრავი სხვა ურთიერთობა მქონდა. ძალიან უყვარდა ეს ქვეყანა, მაგრამ წესიერი ადამიანი იყო და წესიერად უდგებოდა. ეს დასკვნა დევს ჟენევაშიც, ჰააგაშიც, მოსკოვშიც, ჩილეშიც და სადაც გინდა. იქ ყველაფერი წერია და ყველამ ყველაფერი ვიცი და ეს სტრაუსებივით თუ რა ქვია ქართულად სირახლემებივით მიწაში თავის თავყოფას თავი უნდა დავანებოდა ყველაფერს თავის სახელი დავარკვათ სააკაშვილი არის დამნაშავე დაარქვა სახელი დამნაშავე ძალოვანმა სტრუქტურებმაც დამნაშავე არის უბედურებაში რომელიც თავს დაატყდა გასაგებია მაგრამ რატო არ არქვა ყველაფერს სახელს ჩვენ ვარქვევ და
გაუმარჯოს საქართველოს. საქართველოს უწავია. და კითხვა, მოსალოდნელი არის თუ არა რაღაცა რევოლუციური სცენარი არჩევნების შემდეგ, იმიტომ რომ აი ეს არალეგიტიმური არჩევნები უკვე დაიწყეს ლაპარაკი. გასულ შევარდნაძემ რა თქვა, ვისაც გადატრიალება უნდა ლოგინში გადატრიალდეს. ხო, არა, მე შევარდნაძე გადატრიალდა. თვითონ გადაიტრიალა თავი, ზოგადად ეს სხვა თემაა უკვე. კარგი, შემდეგ გავაგზელებთ ამ საუბარს, სამწუხაროდ დრო არ გვეყო ჩვენი გადაცემისთვის. მადლობა ძვირფასო რადიო მსმენელებო და ტელემაყურებლებო. თქვენთან ერთად იყო რეალური პოლიტიკა მალხაზ გულაშვილთან და გოგი ხანდრავასთან ერთად. მადლობა. მადლობა. მოვლენების რეალური შეფასება. გლობალური პოლიტიკის გამოწვევები. რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში რეალური პოლიტიკა მალხაზ გულაშვილთან ერთად.